გამარჯობა. ამჯერად ოსმალეთის შეჩერების მცდელობაზე ვისაუბრებთ. ანუ როგორ ცდილობდა ევროპა და მათ შორის სეფიანთა ირანი შეეჩერებინა ოსმალეთის გაფართოება ყველა მიმართულებით. ჩვენ ოსმალეთთან დაკავშირებით წინა საკითხი დავასრულეთ იმ ამბით, როდესაც მეჰმედ მეორემ, რომელიც 1451 წლიდან 91 წლამდე მართავდა ოსმალეთის იმპერიას, როგორ აიღო კონსტანტინოპოლი, უწოდა სტამბული და თავის სატახტო დედაქალაქად აქცია, აია სოფია მეჩეთად გადააქცია, აქ მისი კურთხევა, აქ სწორედ ეს ამბავი აგერ. ამის შემდეგაც გრძელდებოდა მისი წარმატებები, როგორც ხედავთ, 59 წელს სერბეთის სახელმწიფო გაუქმდა, 63 წელს ბოსნიის სამეფოც ოსმალეთის იმპერიაში მოექცა, 60-70-იან წლებში საბერძნეთის ბიზანტიის განდარჩენილი ნაშთებიც ოსმალეთის იმპერიაში შევიდა, ისევე როგორც ალბანეთის დაპყრობაც დასრულდა. 61 წელს ტრაპიზონის იმპერიაც გაქრა რუკიდან, ყირიმის ნახევარკუნძულზეც გადავიდნენ, ნაწილობრივ ოსმალებმა დაიპყრეს ყირიმის სახანო და მისი ვასალები ოსმალეთის მოხარკეები გახდნენ. აქეთ მოლდოვის სამთავროს ოსმალეთის უღელ დაიდო უკვე მე-16 საუკუნის დასაწყისში საბოლოოდ, ვალახის სამთავრო 1476 წელს. საკმაოდ ფართოვდებოდა, ძალიან წარმატებული მეფობა იყო მოკლედ მეჰმედ მეორესი, რომელმაც სტამბულში ახალი სამეფო სასახლე ააგო, ეგრეთ წოდებული თოფქაფის სასახლე. მის შემდეგ წარმატებით განაგრძობდა დაპყრობებს სელიმ პირველი, მე-16 საუკუნის დასაწყისში მცირე ხანის სულ 8 წელი მეფობდა იგი. მან განსაკუთრებით იაქტიურა აზია აფრიკის მიმართულებით. 1514 წელს ჩალდირანის ბრძოლაში სასტიკი მარცხი აწვნია სეფიანებს, რომელიც ახალი ჩამოყალიბებული სახელმწიფო იყო და გამუდმებით ფართოვდებოდა დასავლეთით, ჩაეღლაპარა ქურთისტანი, მომდგარი იყო კავკასიის ქვეყნებს იპყრობდა, შუა აზია, რა ქვია, შუამდინარეთი სრულად ერაყი დაეპყრო უკვე და აგერ სირიას უახლოვდებოდა. სწორედ ეს დაამარცხა ეს ქვეყანა სეფიანთა ირანი და მას ქურთისტანი წაართვა და დაიწყო მერე მისი შევიწროება, ამას შემდგომ რუკებზეც ნახავთ. პარალელურად მან დაიწყო სირია, პალესტინა, ეგვიპტე, არაბეთის დაპყრობა და წარმატებით განახორციელა მისი ფლოტი. 1919 წელს უკვე ალჟირში შეიჭრა. ეს საქმეები შემდეგ წარმატებით განაგრძო მისმა შვილმა სულეიმან პირველმა კანონმა, შუმდებელმა კანონმდებელმა, რომელმაც შექმნა კანონთაკრებული, გაატარა საგადასახადო რეფორმა, სისხლის სამართლის რეფორმა, განათლების რეფორმა, მოკლედ ცდილობდა სოფლის მეურნეობა მოეწესრიგებინა, არმია უფრო დისციპლინირებული გაეხადა, მოკლედ ყოველმხრივ რეფორმატორი და წარმატებული მართველი იყო. ამის გამო ევროპელები მას ბრწყინვალესაც, სულეიმან ბრწყინვალესაც უწოდებენ. მოკლედ 1919 წლიდან, როგორც გითხარ, დაიწყეს ოსმალებმა შეტევები ჩრდილოეთ ალჟირი, 20-იან წლების შემდეგ, წლის შემდეგ, ომების შემდეგ დამორჩილებული იქნა ლიბიის ნაწილი, ასევე სულეიმანის დროს იქნა დაპყრობილი. შემდგომი დაპყრობების შედეგად უკვე მოგვიანებით შემდეგ ტუნისიც აღმოჩნდა. ეს ახ თანამედროვე რუკაზე გაჩვენებთ, ამას ოსმალეთის რუკაზეც გაჩვენებთ. თავდაპირველად ოსმალეთი ცდილობდა ვენეციის მძლავრი საზღვაო სახელმწიფოსთან კეთილმეზობლური ურთიერთობა შეენარჩუნებინა, რადგან ახ ზღვაზე ჯერ ოსმალეთის უსტი იყო, ამიტომ 1921 წელს სავაჭრო ურთიერთობაც დადო, რომლითაც ფართო სავაჭრო გარანტიები და უფლებები მისცა ოსმალეთის სამფლობელოებში ვენეციის რესპუბლიკას, თუმცა მალევე შეუდგა საკუთარი მძლავრი ფლოტის შენებას, როგორც ხმელთაშუა ზღვაზე, ასევე ინდოეთის ოკეანეში. შემდეგათაც მერე ოსმალეთი მაინც აღმოჩნდება ვენეციასთან დაპირისპირებაში. 1521 წელს ოსმალები მიადგნენ სერბეთის ისტორიულ
ბელგრადს თანამედროვე სერბეთის დედაქალაქია, მაშინ უნგრეთის სამეფოს შემადგენლობაში იყო მნიშვნელოვანი ქალაქი მდინარე დუნაიზე, რომლის დაკარგვის შემთხვევაში ისინი გადადიოდნენ დუნაიზე და სიღრმეში შეიჭრებოდნენ უნგრეთის სამეფოსი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ქალაქი მეთხუთმეტე საუკუნიდან შუახანებიდან მოყოლებული გააფთრებით ინარჩუნებდნენ უნგრელები ამ ქალაქს, მაგრამ 1521 წელს უკვე რამდენიმე თვიანი ალყის შედეგად ბელგრადი ოსმალთა ხელში აღმოჩნდა. 1522 წელს უკვე ოსმალებმა აიღეს როდოსი, მისი ცენტრი, ქალაქი როდოსის აღება ძალიან გაჭირდა, რამდენიმე თვიანი ბრძოლები გახდა აქაც საჭირო. კუნძული როდოსი უკვე ბოლო 200 წლის მანძილზე ჰოსპიტალიერთა ორდენის საკუთრება იყო, მამაცი რაინდები, რომლებიც სულ რაღაც 7000 კაცამდე იყო და მინიმუმ 10 ჯერ ჭარბობდნენ მათ ოსმალთა არმია, ბოლომდე იბრძოდნენ, თუმცა დაეცნენ. 1522 წელს როდოსი გახდა ხმელთაშუა ზღვაზე ერთ-ერთი საყრდენი ცენტრი ოსმალეთის იმპერიისა და ტერიტორია, სადაც ვთქვათ ისინი ქმნიდნენ ფლოტს. შესაბამისად მათი ფლოტისთვისაც მნიშვნელოვანი და საყრდენი იყო. ამის შემდეგ დაიწყო ოსმალეთმა უნგრეთის სიღრმეში შესვლა, რასაც მოყვა გადამწყვეტი ბრძოლა უნგრეთთან 1526 წლის 29 აგვისტოს სამხრეთ უნგრეთში ქალაქ მოხაჩთან ახლოს გაიმართა დუნაის პირას ეს ლეგენდარული ბრძოლა, რომელშიც უნგრეთის 600-ლოვანი დინასტია დაასრულა არსებობა. მეფე ლაიოში დაიღუპა და უნგრეთის სამეფო დაინგრა. მისი საკმაოდ მოზრდილი ნაწილი, ზოგადად დაშლილი ნაწილები უნგრეთისა, გახდა ოსმალეთის მოხარკეები, ხოლო უნგრეთის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილი მან შეინარჩუნა უნგრეთის სამეფო სტატუსი და ის ჰაბსბურგთა იმპერიის შემადგენლობაში აღმოჩნდა. ხედავთ, 1529 წელს პირველად მიადგა ვენა. ამაზე ადრეც ჰქონდა საუბარი, როდესაც საუბრობდით ჩვენ ჰაბსბურგების იმპერიაზე, იქ რელიგიური ომების ამბებთან დაკავშირებით, კონტრაფორმაცია რეფორმაციის ამბებთან დაკავშირებით. 1529 წელს ვენას მიადგნენ და ძალიან მძიმე ბრძოლები გაიმართა. ვენა მომზადებული დახვდა მეტოქე, ამას დაერთო ის, რომ ესე იგი საშინელი წვიმები იყო, ამიტომ არტილერიის დიდი ნაწილი ქალაქის კედლებამდე ვერ მიიტანეს, ნუ რაღაც ნაწილი სიმწრით მიათრიეს, დაიწყეს მერე აშენა ბომბების, მაგრამ ხო სერიოზული შედეგები ამას არ მოჰყვა. შემდეგ ზამთარი მოდიოდა, ამიტომ ოსმალთა სარდალმა გადაწყვიტა ალყა მოეხსნა, თუმცა ამის შემდეგ რამდენიმე წლის მანძილზე თავდასხმებს განაგრძობდნენ ავსტრიის ჰაბსბურგების სამფლობელოებზე, რის შემდეგაც ჰაბსბურგების, ავსტრიის, კონკრეტულად ავსტრიის, ჩეხეთის და უნგრეთის მეფის ტიტულით მატარებელმა საღვთრომის იმპერატორის კარლ მეხუთის ძმამ ფერდინანდ პირველ ჰაბსბურგო, რომელიც მერე მამი თავისი ძმის მემკვიდრე გახდა საღვთრომის იმპერიის ტახტზე. 1523 წელს ოსმალეთისგან ხარკიც კი იკისრა, ეს დანგრეული უნგრეთი, შემდეგ ნელ-ნელა უნგრეთის სხვადასხვა ნაწილები, ეს ნაწილები გადავიდა, ესენი ჰაბსბურგებმა წაიღეს, ეს ნაწილები ოსმალეთის იმპერიის შეუერთება. ეს კი ტრანსილვანიის სამთავრო, იგი სამთავრო გახდება ოსმალეთის ვასალი ვიდრე 1699 წლამდე. ხო, ჰაბსბურგებთან დაპირისპირებამ ოსმალეთისა ბუნებრივად დაახლოვა ჰაბსბურგების მეორე მთავარი მტერი ევროპაში, საფრანგეთის მეფე ფრანსუა პირველი, რაც მივიდა იქამდე, რომ 1526 წლიდან მათ შორის სამხედრო კავშირი გაფორმდა. შესაბამისად ამ კავშირს შეუერთა ოსმალეთის უკვე ფაქტობრივად ვასალი ალჟირი და ისინი დაუპირისპირდნენ იტალიაში გასაბატონებლად ჰაბსბურგებს, ჰაბსბურგების იმპერიას, რომელშიც ამ დროისათვის ესპანეთი შედის, რომის პაპი, ინგლისი, მათი მოწინააღმდეგეები იყვნენ,
Nu mă cam și rea, mă, o să mă lăb s-o dașun șnițați, că ai găs, ma gram pe hivir aplit mă ikerdes. Italia și tu mța, mi-și de clau ganag zob, da, periodul lat, Austria sa da, Ungretis, Aramis, Twis, Hel și Misat Dom, teritoriul de Taudas Maps, ma gram, ședex metit, insula Europa și Vegar Moherta. Nu rugorți ghitarit flot, șecna, indoetis oceane și șecna, radgan, tit geograful la moce nebma, nelnela, sau agerog zebi, sa zvaut gada, sa zvaut zvaze gada itana, ramat, uzar mazari, finansurit, ageba moutana, osmalet, amitom, șeca da indoetis oceane și sagutare flotit, carcoul poziție bi șecna, osmalet, da. Suleimanis Rusi, Constelovevic, Zolevis Gamartovi, Sesemdek, poziție bismoboevisa, Samutare sunt probleme bismoboevisa, Magram, ho, mai da mai inț, seriozul ișe de Giamas, Verm, Juan, Zitadat, în perioada cei Portugalii le vin așciunev de poziție, sunt Suleimanis Sesemdek, Bunebrios, Maleva, Sairto, Taivic, SS, Mimartuleba. Samagirut, Van Plutma, Piruelic, Armateba, Moipova, Prevezis, atas, hutas, uzdat, muaherhes, se egi cristianul, sahamzipeps, coaliciul, lașcris, espant, Veneția, Genua, Babisolkis, Azua, Ploti, sau treba, mohta, asa are lude în Europa, lebi, sa berzneti, sanapiru, eptam, prevezis, zola, și gai marcioi, susmaleba, da, mi șemde, că Europa și Zalian, Didma și Șma, dai sad gura. Adganu cu eosmalebi, zvazec, mzlaurebi, ne dai, jak hedau drugor partov de budac, lebi smiheduit, da probebi, nu eseni vasalebi, nu vasalebi, da probebi, vasalebi, da probebi teritorie, bisvada su abharebi, hedau, nu hacis. Brzoli sadgili, sveli, atâta în gara brzoli sadgili, romeli stragi culiu, tau izdroze, și ce reba ca mă uiți, iar eu credeau, uenaze, ori tau da smat, sus da scrațli, da, și în drum și vi s-a urat, tot mos da samitli, smeci de sa unis bolo sam, pe smoglet, Suleiman izdroz, gana brzob da, almate bur. Suvlas nu erdgoara tinerțit și îndgumșit soțota sa gzele de nusmale bitunța mai de mai ca să cu trebula tmisi și am om lebi didiți armate bitu e har să argheb lobtne. Nu, usmale bi gana gzob de șem de cucue. Hvelta și oazoaze, cum zule bis dacă ai vas batai ca ves. Kiprosi, rasați mogoa mere Europa, ta gaertiene, bă, ide verti gaertiene, bulis sa zvo coalițiuri bzola, Spanetis, Veneții, Italiul, Samzi, Puebis, dar am gerat, fucoe, atât scută s-a muzdat, iar tveța s-a se vise abezetis Napi Reptan, Lepantodan, s-a muz kilometri stașorebi, fucoe zvaze, Europe, Lepa, Moige, sus, male, masa, god, beuri, dar în care ganițe de stumță, male, vem, buaher, stau și resurse, bițale, bi s-a abgena, și uite, va gana grze și mdec, da, era martor, cu prosi, era metsua, halimice, bicei, dinez, tunsake, gargoul cel de-a mână, osmale, tis, poziție, vitan, datan, și arcie, da, ta se psa se excels, Habsburge, ma, ureli, harki, gadai, gdes, osmale, tis, ganis, lebantos, solis, hedi. Acum s-au letit, rogorți, ghitarit, am trebuit, bzolevi, conda, se pianta sparsetan, dasat ieși didi upirată soba condat osmaleps, zaren didi upirată soba, Ismail Pirvelis dros, magat se uprodat rulevit, ce era mai pe ebs gavet snobicem de gavgătil să se pianta sparsetci, nu șah, șemdec și cu oceani, lebis bolodan, unde s-a ceahta mas Pirveli, gata se pianta, Shahi are ertic amarjuba o cue se pieneba moi poves, da da balances sau marvitare, bar asa ți mocua mere, atât sunt toți urmuznat cu tmetizlis amasi zavi, aia se gaiho, Caucasia, șuam din areti Iraqi, aia se gaiho, Osmaletma, da Iranma. Metru metru sute sau punis bolos, că ne-a trăscut samus doctramețe, sute sat. Samu Kalakoda, bine spune, bine, de gata, sustavul lui Sepienta Irani,
ოსმალეთმა გადავიდა შეტევაზე მუსტაფა ლალა-ფაშას ლაშქრობა, მერე სინან-ფაშა, ფერად-ფაშა და ასე შემდეგ. ანგეზა უფრო დეტალურად ჩვენ საქართველოს ისტორიის მონაკვეთებშიც გვექნება საუბარი გარდა სეფიანთა ირანისა. წარმატებას მიაღწია და 1990 წლის ზავით ეს ტერიტორიები, აი ლურისტანი, აზერბაიჯანი, ხუზისტანი და შემდეგ შეიმატა ირანის ისტორიული მიწები, მათ შორის სეფიანთა ყოფილი დედაქალაქი თავრიზი, ზოგადად სეფიანი მხოლოდ აზერბაიჯანელები იყვნენ. დაიკავა, თუმცა მე-16 საუკუნის დასაწყისიდან უკვე შაჰ-აბას პირველმა ტერიტორიები უკან გამოართვა ოსმალებს, შემდეგ გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა დაპირისპირება, მაგრამ არსებითად უფრო საზღვარი, არსებითად ძირითადად რჩებოდა იგივე ზუჰავის ზავმაც, 1929 წლის ზავმაც, ეს დაადასტურა, რომელიც გავლებული იყო ჯერ კიდევ 1955 წელს ამ ასიაში. მე-16 საუკუნის შუა ხანების ვითარება ხედავთ ოსმალეთის იმპერიას, მის ვასალებიც, მის ფერზია ამჯერად რუკაში წარმოდგენილ თავის ვასალებიანად, ნუ ეს არნიშნავს იმას, რომ ისინი შემოერთებულია, ის რომ ყირიმის ცალკე მწვანე ფერი, ეს არნიშნავს, რომ ის ცალკეა, ის ვასალია, კვლავ აი ხაზით გავლენის სფეროა. საქართველოც მაგაზე გვექნება საუბარი ამ პერიოდში, მისი დაქვემდებარებულია. აბსბურგების სამფლობელოები ხედავთ აი ესენ: ტრანსილვანია, ისე როგორც მოლდოვა, ვალახია ოსმალეთის ვასალები არიან. Ну, აქეთ ხედავთ რეჩოსპოლიტას გაძლიერება პირველ ნახევარში, მათ მიიტაცეს ეს მიწები რუსეთისგან, თუმცა ეს მიწები დაუთმეს შვედეთს, გაძლიერებულმა შვედეთმა, აგერ დანიასაც წაართვა, აგერ ორი კუნძული ცდილობს შვედეთს, აი ხედავთ დანიას შვედეთის ტერიტორიაზე გონდა მიღებული, ახლა ეს ოსმალეთი არ არის, უბრალოდ ცალკეულ პოზიციებს ვამზადებთ შემდეგი გაკვეთილებისთვის. ხო, მე-17 საუკუნის ბოლოს უკანასკნელად მოიქნია კუდი ოსმალეთმა, გადაწყვიტა ვენა მაინც აეღო, არადა ვენა დუნაიზე მდებარეობდა და მისი გადალახვა უკვე თუ ბელგრადინს ნიშნავდა, ბელგრადის დაცემა შუა უნგრეთისკენ გზის გახსნას, ვენის დაცემა ნიშნავდა შუა ევროპასკენ ძალიან ღრმად შესვლას და ოსმალეთის პოზიციების გამაგრებას ცენტრალურ ევროპაში, რაც წარმოუდგენელი იყო ევროპელებისთვის, ძალიან მძიმე იქნებოდა ეს დარტყმა. მოკლედ ვენას ალყა შემოარტყა, ძალიან მომზადებული იყვნენ ამჯერად საუმრად თითქოს ოსმალები, მაგრამ ასპარეზზე გამოვიდა რეჩპოსპოლიტას მეფე იან სობესკი, რომელმაც გერმანელთა და რეჩპოსპოლიტას ჯარები შეკრიბა, მოულოდნელად დაესხა ოსმალებს ვენასთან და დაამარცხა, რის შემდეგაც ქალაქი იხსნა. ამან მორალურად ძალიან მძიმე დარტყმა მიაყენა ოსმალეთს და ევროპელებზე პირიქითი მოქმედა ძალიან დადებითად. პაპმა იოანე ინოკენტი მეცხრემ 1984 წელს უკვე ჩამოყალიბა ახალი საღვთო ლიგა ოსმალეთის წინააღმდეგ, რომელშიც პაპის გარდა შევიდნენ საღვთო რომის იმპერია, რეჩპოსპოლიტა, ვენეცია, მოგვიანებით რუსეთი შეუერთდა და გადავიდნენ მოკავშირეების შეტევაზე, განსაკუთრებით წარმატებით ავსტრია-უნგრეთის, ავსტრიის ჰაბსბურგთა იმპერიის ჯარები მოქმედებდნენ, საღვთო რომის იმპერიის ჯარები, მათ აიღეს ბუდა, შემდეგ მთელი აღმოსავლეთ უნგრეთი, მერე მოყვა ბელგრადი, ოსმალების კონტრშეტევები წარუმატებლად სრულდებოდა. აი ჩვენი გმირი იან სობესკი, ვენასთან ლეგენდარული ბრძოლა. გადამწყვეტი იყო ზენტას ბრძოლა 1687 წელს, აი სერბეთის ქალაქ ზენტასთან, როდესაც თურქებს თავს დაესხნენ და ფაქტობრივად ალყაში მოაქციეს, მნიშვნელოვნად მცირე არმიის კონე ავსტრია-უნგრეთის ჰაბსბურგთა იმპერიის ჯარებმა და დაამარცხეს თურქები სასტიკად, რის შემდეგაც ფაქტობრივად დაიწყო საზავო მოლაპარაკებები, რომელიც დამთავრდა 1699 წელს საღვთო ლიგასა და ოსმალეთს შორის ვოევოდინას მხარეს ქალაქ კარლოვიცში დაიდო კონფერენციაზე ხელშეკრულება. ეს იყო პირველი საზავო ხელშეკრულება, როდესაც ოსმალეთი არათუ რაიმეს იძენდა, არამედ კარგავდა, ისინი ფლობდნენ
თმობდნენ პოლონეთის ნაწილი, პოლონეთი რეჩუსპოლიტას სასარგებლოდ უკრაინის ნაწილს და პოდოლიას, ჰაბსბურგთა იმპერიის სასარგებლოდ აღმოსავლეთ უნგრეთს, ტრანსილვანიას, ხორვატიას, სლოვენიას. ვენეციამ მიიღო მორეა, ანუ პელოპონესის ნახევარკუნძული, თუმცა მოგვიანებით ფაინს დაკარგავს, გარკვეული არქიპელაგები, ციხესიმაგრეები დალმაციაში, რუსეთს დარჩა აზოვის ციხე. მოკლედ, ეს მარცხი ძალიან მწარე იყო ოსმალეთისთვის, აი ხედავ ჩესული საზრებს, აი ასე გაიფართოვა, აი ასე ავსტრია-უნგრეთმა ეს მიწები აი ხაზის აქეთ შემოიერთა. Ну, რუსეთი აქამდეც განაგრძობდა გაძლიერებას, აი 50-იან წლებში უკრაინული მიწები და რუსული მიწები წაართვა მან რეჩპოსპოლიტას, აი შვედეთმა დანიას წაართვა აგერ მიწები, მომად საფრანგეთი აგერ მეფე მზეს დროს, რომელზეც ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრებთ, გვექნება საუბარი ლუი მე-14-ის დროს, აი ეს მიწები მიითვისა ამ პერიოდში მე-17 საუკუნის შუახანების რუკებზე. ცვლილებებს წარმოგიდგინეთ, მაგრამ განსაკუთრებით ჩვენთვის ოსმალეთი ამ შემთხვევაში, აი ვენეციის შეძერილი ახალ მიწები, აი მორეა, იგივე პელოპონესის, კრეტა, ვენეციას წაართვა 1659 წელს წაართვა ეს კუნძულ ოსმალეთმა. ამ პერიოდში მან ეს შეინარჩუნა. მორია 1715 წელს წაართვა. Ну, მოგვიანებით კიდევ მოხდა ახალი ომები 1718 წელს ხელშეკრულებით, აი ეს მიწები სერბეთის და ვალახის მიწების ნაწილი წაართვა ოსმალეთს, აბსბურგების იმპერიამ, თუმცა 1725-29 წლებში ოსმალეთმა შეთავაზა რუსეთისა და აბსურგების წინააღმდეგ ომი მოიგო. ეს იყო უკანასკნელი ომი, რომელიც ოსმალეთმა წარმატებით დაასრულა. აქედან მოყოლებული უკვე 18 საუკუნის ბოლო ნახევრიდან ოსმალეთი ძირითადად უწევდა ომები რუსეთთან და ის გამუდმებით მერე კარგავდა მიწებს რუსეთის სასარგებლოდ მე-18-ში, მე-19 საუკუნეში და შესაბამისად იგი უკვე ყალიბდებოდა თიხის ფეხებზე მდგარ გოლიათს, რომლის შენარჩუნებას ევროპის ქვეყნები ცდილობდნენ. აი ასე იყო ოსმალეთის აღმასვლა და დაღმასვლა, რასაც თავისი ობიექტური მიზეზებიც ჰქონდა. ეს ყველაფერი დინასტიურ ამბავშიც იყო, ზოგადად ოსმალეთში მიღებული იყო, რომ აუცილებლად გასული სულთან საკუთარი ძმები უნდა დაეხოცა, რომ მერე ტახტისთვის არ შეცილებოდნენ. ეს პრინციპი დაარღვევინა პირველად 1402 წელს თემურლენგმა, რომელმაც ბაიაზიდის დატყვევების შემდეგ მის შვილებს დაუნაწილა 4 ნაწილად, რომ დიდხანს არ გაერთიანებული ოსმალეთი და მათ ურთიერთმოგეს შიდაობებს დაესუსტებინა ეს ქვეყანა. მერე მეჰმედმა, როდესაც მოახდინა გაერთიანება, შემდეგ მისი შვილები ძველი წესით ისევ მიდიოდნენ ასე, ვიდრე მერე აჰმედ პირველმა, სულთანმა აჰმედ პირველმა არ შეცვალა ეს წესი. აი ამ ბიჭმა არ შეცვალა ეს წესი, რის შემდეგაც შემოვიდა წესი, რომ ამიერიდან სულთნების ძმებს აღარ დახოცავდნენ, მათ ერთ ოთახში გამოამწყდებდნენ და ისინი ელოდებოდნენ, თუ მათი თქვათ ძმა მოკვდებოდა და მემკვიდრე არ აყოლებოდა, შეიძლებოდა ამ შემთხვევაში მას რგებოდა ტიტული. მოკლედ, ისინი მუდმივად შიში, სიკვდილის შიშით, ჯალათების შემოსვლის სიკვდილის შიშით იზრდებოდნენ და ამიტომ ერთი მეორეზე უფრო ფსიქიკურად შეშლილი სულთნები მართავდნენ ქვეყანას, რაც რა თქმა უნდა ძალიან მძიმე დაღს ასვამდა ოსმალეთს და შიდა დაპირისპირებები იყო, მოიშალა სისტემა, ხშირი იყო აჯანყებები იანიჩართა კორპუსისა და ასე შემდეგ. მოკლედ, ამ ყველაფერმა ხელი შეუწყო იმას, რომ ოსმალეთის იმპერია თანდათანობით დასუსტდა და 18 საუკუნიდან მეორე ხარისხოვან სახელმწიფოდ იქცა. მადლობა ყურადღებისთვის.